გართულებას მხარს უჭერთ 2013 წლიდან, ეს არის მთელი სახელმწიფო პროგრამა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა, მათ შორის აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაშიც, და ჩემს ჯერ კიდევ დანიშნვამდე აი ამ პოსტზე 2013 წლიდან ხელმძღვანელობდი გაეროს პროგრამას აჭარაში და 77 კოოპერატივი ყავს დაფინანსებული იმ პერიოდში მხოლოდ ევროკავშირის პროგრამით. ამ წრ დავამატოთ ასევე დაახლოებით იგივე რაოდენობა სახელმწიფო პროგრამის და გეტყვით, რომ სულ აჭარაში ამჟამად არის 150-მდე კოოპერატივი რეგისტრირებული, ეს იყო კოოპერატივებზე ძალიან სერიოზული მხარდაჭერა და ძალიან სერიოზული დახმარება. ეს პროგრამა